კლავმეგ სამივით მეგობრო, როგორ შეიძლება ლაივი არ ჩავწერე? ეხლა ვცდილობ რომ ორი ლაივი ჩავწერო. რატომ არ ვიცი, მაგრამ მეტყობა ეგრეა საჭირო. გავაგზავნოთ ჩვენ თომას სახარება და 55 თავზე გავჩერდით. 56 თავიდან დავიწყოთ და მივიდეთ 85 თავამდე. თუ მოვასწრეთ. კარგი, დავიწყოთ. ამბობდა იესო 56 თავი თომას სახარება. არ ვინ გამოსულა დედაკაცის საშოდან ადამიანად იოანე ნათლისმცემლამდე, რომ იოანეზე აღმატებული ყოფილიყო. არც თქვენ შორისა ვინმე მასზე მეტი, მაგრამ ჭეშმარიტად გეტყვი თქვენ, რომ ყრმად შეიქმნას, რომელი ყრმად შეიქმნას და მან შეიცნოს ცათა სასუფეველი და აღმატებული იყოს იოანეზე. ეს ჩვენ ნახეთ, რომ ყრმაზე რო საუბრობს, ყრმა რომელიც დედის ძუძუს წოვს და შემდეგ თავის მოწაფეებს ეტყვის, რომ ასეთი ხალხი შევა სასუფეველშიო. აი ამ ყრმაზია საუბარი და წინა ლაივშიც განვიხილეთ, რომ ამ ყრმაზია საუბარი, რა არის ყრმად შექმნა. გავაგრძელოთ 57 თავი. ვის ძალუც ერთდროულად ორი ტაიჭი გახედნოს, ანდა მოიზიდოს ორი შვილდის ლარი. ვის ძალუც ხმორჩილებდეს ორ ბატონსა და ორთა მსახური იყოს, რამე თუ პატივი გებს ერთსა და მეორესას ძრახავს. ვინ შესვამს ძველ ღვინოს და მაჭარს ვინ მოითხოს მერე. ძველი ღვინით სავსე ქვევრში ვინ ჩაასხამს მაჭარს. ახალ დადუღებულ მაჭარს ძველი ღვინით ვინ გააზავებს. ვინ გაიხსნის ძველი იარასა და აცრემლებული ვინ დაიდებს ზედ ახალ სალბუნს. ეს იგივეა ორ ბატონს ერთად მერემსახურებიო. ნუ მოკლედ აქ მოყვანილია მთელი მაგალითები, რომ რა არის არასწორი. შენ თავს იფუჭებ, თუ კი მაგალითად ძველ ღვინოს ჩაასხავ, მაჭარს ძველი ღვინო ვინ ახალ ღვინოში, ხო, თქვათ, მაჭარში ძველ ღვინოს არასხავენ. Ну, ახლა ეს მეგვინე ხალხმა უფრო იცის, მეგვინეთ უხუცესებ, რა გქვიათ მაგათ. ვინცარებს, რა გქვიათ ქართულად. მეგვინეებმა უფრო იციან, რას გულისხმობს ქრისტე. და როგორც ჩანს, ძალიან კარგად იცნობს ქრისტე აქ ღვინის დამზადების პროცესს. და ზოგიერთი მეკითხება ხოლმე, რომ შეუგუნურო, არიციო, მაშინო იერუსალიმშიო ქრისტეს დროსო არ სვავდნენო ღვინოსო? მინდა გითხრათ, რომ იერუსალიმი, ეხლა დღეს რომელ იერუსალიმსაც ვიცნობთ მეგობრებო, აი იმ ისრაელს, რომელსაც ვიცნობთ, ქრისტეს დროს საერთოდ არ არსებობდა. აქედან გამომდინარე, რომელ იერუსალიმზეა საუბარი, ეს კვა ჩვენ გასარკვევი, და სად იყო ეს იერუსალიმი, და თუ კი ებრაელები ღვინოს საერთოდ არ ამზადებენ, ქრისტემ საიდან იცოდა ღვინოს დამზადება, და რომელ ისრაელზეა საუბარი აქ საერთოდ, და სად იყო ეს ისრაელი? ხო, ეს კითხვა ისმის. ეხლა ვიღაცა გამოხდება კიდე შეუგუნურო, არიცი რომ ისრაელი იქ არის, სადაც დღეს ვიცი, არ არის იქ ხალხო, არ არის, რამდენჯერ უნდა გითხრათ? გასარკვევია ჯერ კიდევ, მოკლედ ბოდიშით, გასარკვევია ჯერ კიდევ, რომელ იერუსალიმზე არის საუბარი, სად დადიოდა ქრისტე, რა ადგილებში დადიოდა ქრისტე და რა ღვინოზეა, სად არის ღვინო, როცა ებრაელები ოდითგანვე ღვინოს არ წურავენ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ მათთვის სასმელი იკრძალება, ღორის ხორცი იკრძალება და ასე შემდეგ. 58 თავი. ამბობდა იესო: უკეთ მშვიდობით ცხოვრობენ ორნი ერთ სახლში, მათგან მათთა მიმართ ნათქვამი დაიძარ შესმენილ იქნება და დაიძრებიან თანი. ეხლა რას ამბობს აქ? ეს ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟია. თავი: უკეთ თუ ორნი ერთ სახლში ცხოვრობენ მშვიდობით, მათგან მთათა მიმართ ნათქვამი დაიძარ შესმენილ იქნება და დაიძრებიან მთანი. რატო იცით მეგობრებო? იმიტომ რომ აქ არის ჰარმონია. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ანგელოზები დაეცნენ, ქაოსი არის ერთ-ერთი დასემული ანგელოზი, რომელმაც შემოიტანა დედამიწაზე ქაოსი. ანუ ქაოსი მართლობს დღემდე.
და თუ კი შენს სახლში ჰარმონიას შექმნი, ანუ პატარა სამოთხეს, ხომ? შენი სიტყვის ძალა იქნება შესმერილი. ანუ შენ სიტყვას ძალა ექნება. ენერგეტიკული დონით ეგრია, რომ სადაც ჰარმონია, მისი სიტყვა უფრო შეისმინება იმ ადგილიდან, სიტყვა უფრო შეისმინება, ვიდრე სადაც ქაოსია და ეს სიტყვა მაღლანდეც ვერ აღწევს. 59. ამბობდა იესო: ნეტარ ხართ თქვენ, ნებით განდგომილნო, რამე თუ ჭეშმარიტად თქვენია სათასასუფეველი. იქიდან მოდიხართ და იქ გაბრუნდებით. ესე იგი, ნებით განდგომილნო. სად განდგომილნო, ხო? აქ ხო და ისმის კითხვა, ნებით განდგომილნი რას ნიშნავს? ანუ იყოს ნება შენი უფალო, როდესაც იტყვი, ეს არის ნებით განდგომილი და არა ძალით განდგომილი. როდესაც შენ გეუბნება ქრისტე, როდესაც ტანსაცმელს გაიხდითო და ფეხგვეშ გათელთო, მაშინ იხილავთ ძესო, კაცის ძესო, ანუ მაშინ მიხილავთ მე და არ შეგეშინდებათო. ესე იგი რას ნიშნავს? შენ სანამ ღმერთი შეგიქმნის იმ სიტუაციას, რომ ტანსაცმელი შემოგახიოს, როგორც აი მარია მაგდალი, უკაცრავად მარია ეგვიპტელს, ხო? და შენით არ გაიხდი ტანსაცმელს და არ გათელავ, ანუ შენ არ განთავისუფლდები, უფლის ნებაზე არიული, ხო? მაშინ მოგიწევს უფალმა გასწავლოს და სანამ შენ თვითონ უფლის ჩარევით გასწავლიდნენ, შენ თვითონ ისწავლი, აი მაშინ გეუბნება, რომ თქვენია სასასუფეველი, იქიდან მოდიხართ და იქ გაბრუნებენ. ანუ საიდანაც მოხვედი, ისევ იქ შეგიყვანენ, თუ კი შენი ნებით დაიწყებ განწმენდას, გასუფთავებას და გამოსწორებას, ეთი სიტყვით რა. 50. ამბობდა იესო: თუ კითხე საიდან მოხვალ, მიუგე მოველ სინათლიდან, იმ სინათლიდან მოველ, სად თავად სინათლე იშვა, სად თვით შეიქმნა თავისი თავის სახეთა და ხატად, თავისი თავის სახეთა და ხატად, სადაც თვით შეიქმნა თავისი თავის სახეთა და ხატად. უკვე თუ კითხეს ღმერთი ხარგანა, დე მიუგებდე შვილი ვარ მისი, იგი ვარ, რომელი თავად არჩია მამამ ცოცხალმა. თუ დაგეკითხნენ რა ნიშნით ემგვანი მამას, მიუგებდე მოძრაობით და სიმშვიდითა ჩემით ვგავარ მას. ესე იგი, პირდაპირ გაწოდის აქ ქრისტე იმ საშუალებას, რომ შენ უთხარიო, შენ გააქვს იმ საშუალება და უფლება, რომ შენ უთხრა ღვთისშვილი ვარ. ანუ შვილი ვარ იმის სინათლის, რომელმაც თავისი თავის სინათლეთ შექმნა. და როგორ გავხარ, თქვა, თუ კითხეს, როგორ გავხარ და სიმშვიდით, აი, სიმშვიდითა ჩემით ვგავარ მას. შვიდ ვარ და მდაბალ გულითა, ხო, ესეც არის. 52. ეტყოდნენ მოწაფენი იესოს ესე: როდის აღდგებიან მკვდრები და როდის დაეშვება ახალი სოფელი? მიუგებდა იგი: აღდგომა, რომელს მოელით, აწ მოსულია, თუმც ვერ იცანით. აი, ეხლა ამას თქვენ თუ არ გრძნობთ, ხო, თქვენ გაკლიათ აღდგომამდე დიდი გზა, მაგრამ ქრისტე მიუგო რა, აღდგომა, რომელს მოელით, აწ მოსულია, თუმც ვერ იცანით. ისევე იგივეს ამბობს იოანეს სახარებაში ელია, რომელსაც ელითო და ელოდებითო. იოანე არისო, გეუბნება და აქაც გეუბნება აღდგომა, რომელსაც თქვენ მოელით, აი ჩვენ რომ მოველით მერე იქნება. ქრისტემ თქვა რომ უკვე აქ არისო, აი 2000 წლის წინ იყო უკვე აღდგომა და ეს დღემდე დაგვიმალეს. და ამ წერილებს, რომელიც გადაყარეს, ხო, სადაც ესეთი რაღაცები წერია, გვეუბნებიან, რომ ეს აპოკრიფები ეს არ არის, რეალობასთან ახლოს არ არის. იმიტომ რომ ძალაუფლებას კარგავენ მერე, ძალაუფლება მოყარონი ამასოფლისა. 52. ამბობდნენ მოწაფენი: 24 წინასწარმეტყველი იყო ისრაელში და ყოველნი შენზეთ ქადაგებდნენ. მიუგო იესომ: ცოცხალი მოიძულეთ და კლავ მკვდრებზეც უბნობთ. ეკითხება: ცოცხალი მოიძულეთ და კლავ მკვდრებზე უბნობთო? ანუ ცოცხალი ადამიანი ვერ დაინახეს და მართლა რა გააკეთე დედიკო? გადამირთო შუქი, არაუშავს განები თავი. მკვდრებზე უბნობთ. ესეც ძალიან მაგარი ინფორმაციაა, იმიტომ რომ როდესაც აღდგომა დაიწყო და ქრისტე მოვიდა ძეკაცისა, ხომ? ეს ვერ შეიგნეს თვითონ იმ ხალხმა, რომელიც ელოდა აღდგომას.
როგორც ჩვენ დღეს მაგალითად მოვედით, ვამბობთ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, მაგრამ ისევ კლავთ და ისევ ძარცვავთ და ისევ რა ვიცი, ვიტყუებით, მაგრამ ეს საკმარისია ერთი ადამიანი მოვიდეს ქრისტეს სიტყვით, ეგრევე მოიძულებს სოფელი. იმიტომ რომ აჰა რა წიგნი მიჭირავს ხელში, რომელიც არის წერილი თომასი. ხო? ხო თომას სახარებაა. ხო და თომა ვინ იყო? თუმე აპოკრიფია ეს, თუმე არ არის ეს აღიარებული. დედიკო მიშლი რა ეგრე. ხო და აჰა დავიწყებთ ისევ მკვდრების ძებნას, ისევ ჯვარ გაკრულ ქრისტეს ჩამოვკიდებთ კედელზე და ვიტყვით რომ ქრისტე ეწამა ჩვენთვის და როდის უნდა მოვიდეს, ეს ღმერთმა იცის, იმდენი ტანჯვა უნდა გავიაროთ, აპოკალიფსი უნდა გავიაროთ, ეს უნდა გავიაროთ, ისე გავიაროთ, უკვე აჰა აქ ვართ. ქრისტემ გითხრათ რომ არის უკვე მოსული აღდგომა და აგერ აღდეკი, აღდგარი ვარ უკვე. 53-ე დაეკითხნენ მოწაფენი. მარგებელია წინა დაცვეთა? მიუგოიესო, საჭირო რომ ყოფილიყო დედაკაცებში წინა დაცვეთილ ვაჟებს ჩასახავდნენ. ხედავ, ნახე, ჩაისახებოდაო, ესე კი არ ამბობს, ჩასახავდნენო. ანუ რაღაცა პროცესი, რომელიც დაორსულების პროცესია, იგურებია მაღალი ძალები, მაღალი ძალის ხელი, რომ ისინი სახავენ მასში რაღაცა სიცოცხლეს, ხო? ამიტომ ყველა ქალში დაწყებული სიცოცხლე არის უკვე ცოცხალი არსება, პროცესი, რომელიც წინააღმდეგაც შენ წახვალ, აი მაგალითად აბორტს გაიგეთებ, ხო? მოიშლი მუცელს. შენ მიდიხარ აი მაღალი ძალების წინააღმდეგ და ეს რა თქმა უნდა გეთვლება ცოდვაში. იმიტომ რომ ეს მაღალი ძალები შენს დაურსულებაში, აი ამ სიცოცხლის ჩასახვაში, შენს მუცლის ჩასახვაში ერევიან და ენერგიას კარგავენ. ენერგია იხარჯება ამაში და შენ ადგები და ერთი ხელის მოსვლით მერე ამ ყველაფერს დაასრულებ. Ну, მოკლედ აქაც კარგ რაღაცას ამბობს. 54 ამბობდა იესო. აი ეს დავამთავროთ ჯერ. მიუგოიესო, საჭირო რომ ყოფილიყო დედაკაცებში წინადაცვეთილ ვაჟებს ჩასახავდნენ. თუმც სულში აღსრულებული წინადაცვეთა ჭეშმარიტად მარგებელია. აი აქ რაზე ამბობს, სულში აღსრულებულ წინადაცვეთაზე და არა იმაზე, რომ ეს კანი აიღონ და მოგაჭრან, ეს ძალიან მატერიალურ დონეზე დასული აზროვნებაა. ხო და ჩემი გოგოც მისმენს აქ. ხო და ვერ ისმენებს. 54 ამბობდა იესო. ნეტარ არიან გლახაკნი, რამე თუ მათია ცათას სასუფეველნი. Ну, ამას ახლა ახსნა აღარ შეიძლება ახლა. 55 ამბობდა იესო. ვინც არ მოიძულებს დედას თავისას და მამას თავისას ვერ დამე მოწაფება. და აქ პირდაპირ კონტრასტია, რომ პატივი ეცი დედასა შენსა და მამასა შენსა. თუმცა არც თუ მართლა კონტრასტია, იმიტომ რომ როდესაც დედიკო როდესაც ნახავ რომ დედა, მამა არასწორად, ანუ არასულიერი გზით მიდიან და შენ მოიძულებ მათ, ამ შემთხვევაში პატივი ეცი დედასა შენსა და მამასა შენსა აღარ იგულისხმება, იმიტომ რომ შენ თუ პატივს ცემ დედასა შენსა და დედა შენის ხათრით ან მამა შენის ხათრით აცდები ქრისტეს, არ გეთვლება კარგ საქციაში. 55 ამბობდა იესო, ვინც არ მოიძულებს დედას თავისას და მამას თავისას ვერ დამომოწაფება. არ ვის ექნება წილი ჩემთან, უკეთ ძმას არ მოიძულებს თავისას და დას არ მოიძულებს თავისას და ისე არ აზიდავს თავის ჯვარს, როგორც მე ვზიდავ ჩემს ჯვარს. მაგალითად, აი კიდევ ახლა დავაყოვნებ რა. მაგალითად, ჩემი ძმა მეუბნება მე. ნუ გააკეთებ ამას. ნუ ადგები ნუ ამ ხელ პატრიარქს. გული მეუბნება, რომ პირდაპირ ღმერთი მეუბნება, რომ ადეკი მიდი ნახე. და ამხილე. რომელი უნდა გავაკეთო? ის, რასაც ძმა მეუბნება, თუ ის, რასაც გული მეუბნება? თქვენ გადაწყვეტით. ამბობდა იესო, ლეშს პოვებს, ვინაც ამას სოფელს შეიმეცნებს. ლეშს პოვებს.
ვინაც ამას სოფელს შეიმეცნებს, ხოლო ვინც ამ გვამს აღპოვებს, მისთვის სოფელი აღარაფერიც აღარ იქნება. მიხვდით აქ რა ხდება? როდესაც აი მაგალითად ახლა მე გამოვცადე ყველაფერი ამას სოფლისა და საბოლოო ჯამში ლეშად გადავიქცევი, ხო? მაგრამ თუ კი წინასწარ მივხვდები, რას ნიშნავს ლეში, მაშინ ამას სოფლის გამოცდილებები არაფერი აღარ იქნება ჩემთვის, ანუ არაფრად აღარ ვნებებიდან განთავისუფლდები. მაგალითად აღარ მომინდება შევიღებოთ მედი, ხო? ერთი მაგალითი. აღარ მომინდება ჩემი თავი დავთგუნო იმისთვის, რომ ვიმუშაო, მე წავიდე და ვიყიდო ძალიან მაგარი საათი. მაგალითად რა, ეს ძალიან ესეთი პატარა მაგალითებია, მაგრამ მნიშვნელოვანი. ამბობდა იესო 57-ე თავზე გადავედით. სამეფო ამისა კეთილი თესლის მთესველს გუთნის დედას ახგავს. ესე იგი სამეფო ამისა კეთილი თესლის მთესველ გუთნის დედას ახგავს. მიმწუხრისას მოდის მტერი მისი და კეთილ თესლთა შორის ღვარძლის მარცვლებს ახრის. კეთილი თესლის მთესველი არ უშვებს მსახურთ, რომ ნახნავიდან ამოხვეტონ ღვარძლი, არამედ ესე ეტყვის მათ, თუ ღვარძლს ამოთხრით, მასთან ამოხვება კეთილი თესლი. როს ჟამი მოაწევს მკისა, ღვარძლი განირჩევა კეთილ თესლთაგან და დაიწვება ცეცხლში. აი ეხლა აქ რა თქვა ქრისტემიცით. მაგალითად პუტინს მიაჩნია, რომ დასავლეთი არის ღვარძლი. და ბევრ მართმადიდებელს მიაჩნია, რომ პუტინი არის მესია, რომელიც იხსნის წითელი ვეშაპისაგან, ისა წითელი რა ქვია მაგას, ვეშაპი კი არა და ურჩხულისაგან ამასოფელს. ის ადგება და კლავს მათ რა ამ ღვარძს, ვითომ ასუფთავებს. და სამეფო მამისა ამბობს ქრისტე ჰგავს იმას, რომ ამას არ გაასუფთავებს. და როდესაც უკვე ყველაფერი მომწიფდება, თავის თავს თვითონ გამოაჩენს ყველა. შემდეგ ადგება ეს მამა და გამოარჩევს აი ამ ბოროტებს კეთილისაგან, ანუ ღვარძლს კეთილი თესლისაგან. და მერე გადაარჩევს და არა აი ეხლა მაგალითად რომ უკრაინაში კლავს პატარა ბავშვებს პუტინი. ეხა მე რო ამას ვამბობ ხოლმე, ვიღაცას გონი ვარ, რომ დასავლეთისკენ ვარ, არც ერთისკენ არა ვარ მე, რა როიცოდეთ რა, მე ვარ ქრისტესკენ. ეხლა 58-ე ამბობდა იესო: ნეტარ არს იგი, რომელმან იბრძოლა რამე თუ ჭეშმარი და დიცოცხლა. რა ბრძოლაზეა საუბარი? პუტინის ნაირ ბრძოლაზე? კარი დახურეთ რა მარიამ, ხმაური თქვენს გიშლით ხელს, რაღაცა მუსიკებს უსმენენ. მარიამ კარი დახურე დედა. არ ესმით. მე უნდა დახურო ისე. ოკეი. ხო დახურე დედი კოკა. რა ბრძოლაზეა საუბარი? ნეტარ არიან ისინი, რომელმან იბრძოლა რამე თუ ჭეშმარი და დიცოცხლა. იბრძოლა სამართლიანობისთვის, იბრძოლა რა. ნუ ზოგიერთი ამას სიქაჯეს არქმევს, ეხლა მე რასაც ვაკეთებ და რაც დავიწყე პატრიარქთან სტუმრობის დროს, მაგრამ მე გეტყვით, რომ მე ვიბრძვი. ანუ სწორედ აი აქ ვარ მე. ნეტარ არიან ისინი, რომელმან იბრძოლა, მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ მე გულმა მიმაგზავნა იქ და კეთილი გულით მივედი და იქ რაც დამხვდა, თვითონ გამოიწვია ეს სიტუაცია. 59-ე ამბობდა იესო: ვიდრე პირში სული გიდგას, ეძიე ცოცხალი მამა. ხპოვებ მას და უკუნისამდე იცოცხლებ. კარგად დახურეთ კარი. ან ისე მოკვდები, რომ ვერც ხპოვებ და ვერც იხილავ. თქვენ თუ ეძიებით მამას, ცოცხალ მამას, თუ მკვდრებთან დადიხართ და მე თავზე დაგადებენ ხელს და გაკურთხებენ ხოლმე.
თავი მე 60-ემ. იუდეს გზას რომ ადგნენ, იუდეას გზას რომ ადგნენ, შემოხვდათ სამარიტელი. სამარიტელი. წამოექცია ბატკანი და კლავდა. თქვა იესომ: "აჰა, მე ზვერე კრავისა." მიუგეს მოწაფეებმა: "საჭმელა დაკლავს." ამბობდა იესო: "ვიდრემდის ცოცხალია, ვერ შეჭამს იგი, აი ძალიან მაგარ ამას ამბობს. თუმცა რაჟავს მოჰკლავს კრავს, ლეშად აქცევს მას." დაეკითხნენ მოწაფეები: "სხვაგვარად როგორ შეჭამოს?" მიუგო იესომ და თქვა: "ამიტომ ეძებთ სასუფევლად ადგილს სათქვენოდ, რომ ლეშად არ იქცეთ და ვისმეს საკვებად?" კი არ ეკითხება, ნახე. მიუგო იესომ და თქვა: "ამიტომ ეძებთ სასუფევლად ადგილს სათქვენოდ, რომ ლეშად არ იქცეთ და ვისმეს საკვებად?" მიხვდით რა თქვა? ეხლა მოუნდათ მუსიკების ჩართვა. გონებას მიფანტავს, თავის ვიბრაციაზე გადავყავარ და ეს დაბალ ვიბრაციულია ეხლა ეს მუსიკა, რაც მესმის. ვეღარ ვარ მაღალ ვიბრაციებში და ვეღარს განვიხილავ. ამიტომ რამდენჯერაც ვეტყვი, იმდენჯერ არიგებენ. რა გქნა ხა, ვეჩხუბო ხალხს? არა, ხო? ამიტომ ვეცადო რომ გარე სამყარო არ მოაქციოს ჩემზე ზეგავლენა და ერთგვარ გარში მოვეგზე. კარგი, ვეცდები, ჰა. მეტი ენერგიის დახარჯვა, მაგრამ ცადოთ. თქვა იესომ: "აჰა, მე ზვერე კრავისა." მიუგეს მოწაფეებმა: "საჭმელა დაკლავს." ამბობდა იესო: "ვიდრემდე ცოცხალია, ვერ შეჭამს იგი, თუმცა რაჟავს მოჰკლავს კრავს, ლეშად აქცევს მას." დაეკითხნენ მოწაფეები: "სხვაგვარად როგორ შეჭამს?" მიუგო იესომ და თქვა: "ამიტომ ეძებთ სასუფევლად ადგილს სათქვენოდ, რომ ლეშად არ იქცეთ და ვისმეთ საკვებად." ანუ სასუფეველში იმიტომ უნდა მოძებნო გზა და ადგილი, რომ არ დაგკლან და არ გაქციონ ლეშად. ანუ რა დატო ეხლა ნახე, როდესაც ადამიანი ქრისტეს ცნობიერებაში გადავა, ის არასდროს არ მოკლება. ანუ მან იცის, რომ ის არასდროს არ მოკლება, თუ მოკლავენ მას, ის უკვე მისი სხეული ლეშია და მას კი ვეღარ შეჭამენ. ხვდები? არამედ მაშინ შეჭამენ, როცა შენ გჯერა, როცა სიკვდილის მერე ვთქვათ, არაფერი აღარ არის. სიკვდილის მერე რომ მკვდარი ხარ და სიცოცხლე არ გრძელდება. აი თუ შენ თუ ამ ცნობიერებით მოკვდი, მაშინ შენ მართლა ლეშად დარჩენილი ხარ და სასუფეველში ვერ მოხვდები. 61. ამბობდა იესო: "სარეცელს გაყოფენ ორნი, ერთი მოკვდება, მეორე იცოცხლებს." სარეცელს გაყოფენ ორნი. მიუგო სალომე: "ვინ ახარ შენ ადამიანო? ჩემ ჭერქვეში მოხვალ სტუმრად და ჩემი თეფშიდან ჭამ." ანუ სალომე არის ქალი, რომელიც უმასპინძლდება ქრისტეს. მიუგო იესომ და თქვა: "იგი ვარ, რომელი თელისაგან გამოვლინდა. იმას ვიღებ, რაც მამაჩემს ეკუთვნის." მიუგო სალომემ: "მაშინ მოწაფე ვარ შენი." მიუგო იესომ: "ესე გეტყვი, უკეთ მთელ იყო, სინათლემ აღგავსოს, უკეთ ცალკე წყდიადაც შეიქმნე." აუ, კარგი რაღაც უთხრა ძალიან, ნახე რა, ანუ ნახე, ხო ეუბნება შენ ვინ ახარო, რა ჩემს სახლში ჭამო და ჩემი თეფშიდან ჭამო, საერთოდ ვინ ხარო? და მიუგო იესომ, რომ იგი ვარ, რომელი მთელისაგან გამოვლინდა. ერთი სული, რასაც ამდენი ხან გესაუბრებით, სული ერთია. სიტყვა სულ ერთიც აქედან მოდის, სული ერთია და აქედან გამოიღო ქრისტე. ერთ-ერთი არის გამოვლინებული მისგან, იმას ვიღებ, რაც მამაჩემს ეკუთვნის. ანუ ჩემი კი არაფერი არ არისო, ყველაფერი მამაჩემს ეკუთვნის, რისგანაც გამოვლინდიო. და შენიც არაფერი არ არისო, პირდაპირ ეუბნება ამ სიტყვებით, იმიტომ რომ შენც მამაჩემისგან გამოვლინებული ხარო, რა და ეს გაიგო სალომე. მიუგო სალომე: "მაშ მოწაფე ვარ შენი." ანუ ეგრევე მიხვდა სალომე და ეგრევე დაემოწაფა.
მიგოიეს რომ ესე გეტყვი უკეთ მთელი იყოს სინათლე მაგ გავსოს მთელი, ანუ ესე იგი ერთ სულთან ახლოს თუ იყო, ანუ ერთი სულის თუ იყო სინათლე მაგ გავსოს, უკეთ თუ ცალკე გამოხვიდე, მაშინ წყვდიათ შეიქმნენ. ანუ და დემონიზაცია გახდეს რა, თუ კი შენ თავი გამოყავი და თქვი რომ აი მე სუვერენული ვიღაცა მნიშვნელოვანი ტიპი ვარ, ხო? 52 ამბობდა იესო: საიდუმლოს ჩემსაც თავად გავუმხელ მას, ვინაც ღირსია მათ და განდობისა. დე ნუ გაიგებს მარცხენა შენი თუ რასაც ჩადის მარჯვენა შენი. აი ეს რატო გადააბა ამას? აბა ნახოთ, საიდუმლოს ჩემსაც თავად გავუმხელ მას, ვინაც ღირსია მათ და განდობისა. აი ამის მერე რატო მოდის მერე ეს, არ ვიცი. დე ნუ გაიგებს მარცხენა შენი თუ რასაც ჩადის მარჯვენა შენი. მე აქ როგორ მესმის, იცით მეგობრებო? აი მაგალითად აირჩია იუდა. იუდა არის თავისი, ანუ იუდა არის და თავიდანვე იცის რომ ეს არის, მასში არის ეშმაკი, ხო? ის არის ეშმაკი, ესეა რა თქმა. ერთ-ერთი არის ეშმაკიო. როდესაც ის მოწაფეებთან საუბრობს და თავის საიდუმლოებს უმხელს, ხო? ყველა მოწაფემ არ იცის რომ იუდა არის ეშმაკი. იმიტომ რომ ყველას გონია რომ რახან ქრისტეს მოწაფია, ესე იგი მასში არ იქნება ბოროტნა, ეშმაკი არ ერება მასში, მაგრამ მაგას ნიშნავს რა, ანუ ერთმა ჯგუფმა არ იცის ის, რაც იცის ქრისტე. ნუ გაიგებს მარცხენა შენი თუ რას ჩადის მარჯვენა შენი. გადმოვიტანოთ აბა მაგალითი. აი მაგალითად მე ვაწარმოვ დიპლომატიურ მოლაპარაკებას სხვა სახელმწიფოსთან, ხო? და მაგალითად მივედი წავდგი პუტინის წინაშე წავდგი. ხო, იცით რომ მე პუტინს ვერ ვიტან იმ საქციელებში, რა საქციელებშიც თქვათ, ეხლა მოგიყევით რომ არ ვამართლებ იმ საქციელებს, რომ პუტინი კლავს კაც მკვლელია, ხო? და მომიწია ეხლა დიპლომატიური საქმის მოლაპარაკება მასთან. წავდგი მე პუტინის წინაშე. ну ახლა ჩემი თავი კი გამხელელი მყავს რომ მე ვერ ვიტან პუტინს, მაგრამ წესით ესე უნდა ყოფილიყო რომ მე არ უნდა მეთქვა ხალხისთვის რომ ჩემი მიმართება პუტინთან მიმართებაში არის სხვანაირი, მაგრამ მე პუტინთან მივედი და მეუბნები ვიცი რა მეგობარო, აი ესე მივმართავ მეგობარო, შენ რასაც აკეთებ გასაგებია, ну ჩემთვის შენი პერსპექტივიდან გასაგებია რომ შენ კაცის ყლა გინდა და ესე გწამს რომ შენ ამით სოფლიოს იხსნი. მაგრამ მოდი იცი რა, ესე გავაკეთოთ რა, იქნებ სხვა გზა უფრო აჯობებს. აჯობებდა, ხო, თქვათ, სხვა გზა უფრო აჯობებდა. მაგალითად არა კაცს კლა, მაგალითად მოусმინოთ ქრისტეს. ხო? ამ შემთხვევაში, ხო, მე ახლა არ ვეუბნები მას, რომ მეზიზღება ის, თქვათ, ვერ ვიტან მის აქციელებს. არამედ ჯერ თავიდან ვეუბნები, რომ აი გასაგებია, მე მესმის შენი. არის შეიძლება მარასტორი მაგალითი მომყავს, მაგრამ მე ესე გავიგე. მე მესმის შენი მეგობარო, მეგობრადაც მიგიღე. მე ვიცი რომ შენ რასაც აკეთებ, კარგს აკეთებ შენი აზრით. მაგრამ ჩემი აზრით ესე უფრო აჯობებს რა, რომ ქრისტეს მოგვსმინოთ, იმიტომ რომ იმან უფრო კარგად გვასწავლა ყველაფერი. ხო, ანუ ადამიანი აღიარო, მაგრამ არ უთხრა პირდაპირ რას აკეთებს მარცხენა შენი, ანუ რა აქვს ჩაფიქრებული შენს მარცხენას, თქვათ, ან მარჯვენას. მარცხენა შენი თუ რას ჩადის მარჯვენა შენი. ამ შემთხვევაში შენ იღებ იარას, ანუ აიღო იარა, აღიარა, შენ მას აღიარებ. ამ ადამიანს უბრუნებ იმედს, რომ ის აღიარებულია შენგან. და თუ კი შენ ისეთი მნიშვნელოვანი პირი ხარ, რომ შენ მოლაპარაკებას აწარმოებ მასთან,
შენ განიღებს აღიარებას და შეიძლება კიდევაც მოგისმინოს, ან არ მოგისმინოს. მაინც და ასეც თუ ისე იმას აკეთებს, რაც მას სურს, მაგრამ იქნებდა შეიცვალოს აზრი აი ამ შენი ქმედებით, რომ მან არ იცოდეს შენი მარჯენას რა აქვს ჩაფიქრებული, როდესაც შენ მარცხენით მოქმედებ. მარცხიენით. რა კარგი სიტყვა მარცხენა, ხე და მარცხიენით და მარჯვენით. ანუ აკაც სიტყვაზეა საუბარი და ისე ვუბრუნდებით იმ ანგელოზებსა და დემონების ომს, როდესაც თავდაპირველად მათ სიტყვიერი ომი გამართეს. ხო? დემონები გაეკიდნენ უშვერი სიტყვებით, ისინი გამოეკიდნენ კარგი სიტყვებით. აკაც ესია მარცხენა, მარცხენა და მარჯვენა, მარჯვენა. ამიტომ არის რომ მარჯვნივ არის ყველაზე კარგი გზა, ანუ ყველა მარჯვნივ გზა, სადღაცაა ნათქვა, მის სადღაც წაკითხული მაქვს, რომ ყველა სასიკეთო გზა მარჯვნივ არისო და მარცხნივ არაო და ესე იგი, იმიტომ რომ მარცხია ის ენა. მარცხენასთან არის დამოკიდებული მარცხენა და მარჯვენასთან არის დამოკიდებული მარჯვენა. ესე იგი, ამიტომ აქედან გამომდინარეობს, ეხლა ხვდები ამ ყველაფერს და აქედან გამომდინარეობს, რომ მარცხნივ ეშმაკი გაზისო და მარჯვნივ ანგელოზი გაზისო, აქედან გამომდინარეობს, მეგობრებო, იმიტომ რომ აქ არის ენასთან ისევ საუბარი, ენასთან მივყავართ ისევ სიტყვას. მარცხი არის ეშმაკი, მარჯვი არის კეთილი, ხო? და რა კარგი აღმოჩენა, აღმოჩენა გავაკეთეთ, ეხლა თქვენ ვერ წარმოიდგენთ. ეხლა 63. ამბობდა იესო. აჰა, აურაც ხაზინათა მფლობელი იგი. თქვა მან, ამ ხაზინათა ჩემით დავთეს მოვიმკი, დამკელით აღვივსებ დუქანსა და გავიორმაგებს საარჩო საბადოს. ამ ფიქრებს დაძირული მოკვდა იმ ღამით. ვისაც ყური აქვს დე ისმინოს. ამას მე მგონი ახსნა არ ჭირდება, ხო? მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ადვილი გასაგებია. ანუ რაზეც ფიქრობდა, მომავალში ამას გავაკეთებ, იმას გავაკეთებო, იმ ღამესვე მოკვდა. არასწორი გზით მიდიოდა და იმიტომ. 64. აჰა, მასპინძელი. სტუმრებს ელოდა. გააწყო სუფრა და წარაგზავნა მოურავი მათ მოსახმობად. მივიდა მოურავი ერთთან და უთხრა: პატიჟებს ბატონი ჩემი, მიუგო მან თამასუკი მაქვს გამოსაწერი ერთ სოვდაგარისთვის. საღამოს მოვა იგი, ვერ ვიახლები ბატონს შენსა. მივიდა მოურავი მეორესთან და უთხრა: კვატიჟებს ბატონი ჩემი, მიუგო მან სახლი ვიყიდე, წიგნი მაქვს შესავსები მთელი დღის განმანძილზე, არა მაქვს დრო. მივიდა მოურავი მესამესთან და უთხრა: კვატიჟებს ბატონი ჩემი, მიუგო მან დაქორწინდა მეგობარი ჩემი და სუფრა მაქვს გასაწყობი, არა მცალია, ვერ მოვალ თქვენთან. მივიდა მოურავი მეოთხესთან და მასაც უთხრა: კვატიჟებს ბატონი ჩემი, მიუგებდა იგი შენდობას, ვითხოვ სობელი ვიყიდე და ვერა მოსახლე, ვიდრე მოსახლეთაგან ბეგარას არ ავკრებ, ვერ შევძლებ მოსვლას. დაბრუნდა მოურავი ბატონთან და უთხრა: ვერ მოდის ვერც ერთი, ვერც მოვიპატიჟე, ისა ვინც მოიპატიჟე. უთხრა ბატონმა: წადიდა ვინც გზად შეგხვდება, ყველას სადილად შემოუწეხი. მევახშეები და სოვდაგრები მამაჩემის სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებენ. მევახშეები და სოვდაგრები მამაჩემის სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებენ. აბა ეხლა ადეკი და თქვენ თავებში, ეხლა დღეს კითხეთ თქვენ თავებს, რომლები ხართ, მევახშეები თუ სოვდაგრები? ესე იგი, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ დღეს სამსახურში ვარ წასასვლელი, კაცო, მე არ ცალია ქრისტეს საქმეებისთვის, ვიზე იმო, თავს მოუარო, ჩემს გულს მოუარო, ჩემს თავს მოუარო, არ ცალია. იქ ის მაგ გასაკეთებელი, იქ ის მაგ დასაგველი, ის სახლი მაგ დასალაგებელი, იქ ბავშვები მყავს გასაზრდელი, იქ სამსახურში ვარ წასასვლელი, იქ რა ვიცი, ქორწილში ვარ წასასვლელი. თქვენ თუ ამებმა გადაგიყოლიეს, ვიდრე მიხვიდეთ და იზეიმოთ მამასთან, ხო? მამასთან მისვლა არის თქვენ გულში ჩასვლა და თქვენს გულში ძიება მამის და სიხარულის. მაშინ თქვენ ვერ დაიმკვიდრებთ სასუფევაც. 65. ვენახსა ფლობდა ერთი მემამულე, მოჯამაგირენი აიყვანა, რომ ვაზირისთვის მიეხედათ, ხოლო ნაყოფი მისდა წარეგზავნათ. ნაყოფის მოსატანად გაგზავნა ერთ დღეს მოურავი. შეიპყრეს მოჯამაგირეებმა, სცემეს იგი და პირიდან კინაღამ სული ამოართვეს. დაბრუნა მოურავი მემამულესთან და რაც თავს გადახდა, წვრილად უამბო.
ჩაილაპარაკა მან: ახალგაზრდა ვერ იცნეს. გაგზავნა სხვა მოურავი და მოჯამაგირებმა ლამის საიქიოს გაისტუმრეს ისიც. მერმე მემამულეს ძე გააგზავნა თავისი და თქვა: მერმე მემამულემ ძე გააგზავნა თავისი და თქვა: იქნება ჩემს ვაჟს მოიპყრან პატივისგებით. არ უწოდნენ მათ რომ მემამულის ძე იყო. შებორკეს და მოკლეს: ვისაც ყური აქვს, დე ისმინოს. თავის თავზე თქვა რა. რატო თქვა თავის თავზე, იცი? ღმერთმა სხვადასხვა განსაცდელები მოულინა, სხვადასხვა ადამიანები მოულინა ქრისტიანი და სავარაუდოდ და ვერ გაიგეს, ვერ შეიცნეს, ყველა მოკლეს, ყველა რა ვიცი, სცემეს კი არ მოკლეს, სცემეს, ზოგი სცემეს, ზოგი სულიდან პირიდან სული ამოართვეს და ასე შემდეგ და თავისი ძე გააგზავნა მერე და მერე ის მოკლეს. უგარესი უფლეს. ვენახსაფლობდა ერთი მემამულე. აი, კიდე წავიკითხოთ რა, მნიშვნელოვანი ადგილი. ვენახსაფლობდა ერთი მემამულე. მოჯამაგირენი აიყვანა, რომ ვაზირისთვის მიეხედათ, ხოლო ნაყოფი მის და წარეგზავნათ. ნაყოფის მოსატანად გაგზავნა ერთ დღეს მოურავი. შეიპყრეს მოჯამაგირეებმა, სცემეს იგი და პირიდან კინაღამ სული ამოართვეს. ეს ის ხალხია, მოსემ რო გაათავისუფლა ვითომ მონობიდან. მათ ხო დაუმკვიდრა თავისი აღთქმული მიწა. ხო და აი ამ აღთქმულ მიწაზე ხალხი რამდენად კერ გაბოროტდა, გაუგუნურდა, რომ ნაყოფის მოსატანად გაგზავნა იმ მემამულემ რა, ვისაც ვის ფლობაშიც ეს იყო. ის კიდე სცემეს, ნაყოფი კი არ გაატანეს, წადი აქედანო რა, არც კითხეს, არ ჩაეკითხნენ, რომ აბა მართლა იქნება ჩვენი მემამულისგან მოდიხარ. არც გამოიძიეს. დაბრუნდა მოურავი, აპატია, ეს ხო აპატია. დაბრუნდა მოურავი მემამულესთან და რაც თავად გადახდა წვრილად უამბო. ჩაილაპარაკა მან: ალბათ ვერ იცნეს. ანუ ესე იგი ეს მეორედ მოსვლა არის უკვე. მეორედ გაფრთხილება უფრო სწორად. გაგზავნა სხვა მოურავი და მოჯამაგირებმა ლამის საიქიოს გაისტუმრეს ისიც. დედიკო, რას გადაეკიდეთ ამას რა? და მერე თავის ძე გაგზავნა და ის მოკლეს. 66 თავი. ამბობდა იესო: ჩვენთან მაჩვენეთ ქვა გადაგდებული კალატოზისგან. ჭეშმარიტად იგია საძირკველის ჩასადები კალატოზისგან. ქვა, რომელიც დაიწუნეს, თავში მოექცავ, ხო ეს არის? მაჩვენეთ ქვა გადაგდებული კალატოზისგან, ჭეშმარიტად იგია საძირკველის ჩასადები. ანუ ესე იგი, ვინც აქ რა არის, იცი? კალატოზი ხო არის პროფესიონალი თავის საქმეში, ხო? მაგრამ მან დაიწუნა რაღაც ქვა. აი, სწორედ ის, რაც დაიწუნა მან, ის არის მნიშვნელოვანი. მაგალითად, სკოლაში უნდა მივიდეს ბავშვი და რაღაცა მასწავლებელმა თქვა, რომ ეს რაღაც ვერ ისწავლის, ვერ აუღებს. აი, რომელი ბავშვიც დაიწუნეს, ის არის მნიშვნელოვანი. მაგალითად, ვინც უარყვეს, ის არის მნიშვნელოვანი. აი, მე ეს გავიგე აქ. რატო გამორთე, დედიკო? რატო ჩააქრე? რატო ეს სანთელი, რატო ჩააქრე? ჩავაქრე, ასე იყო. ჩამქრალი იყო? ხო. კაი. ანუ პროფესიონალები თავის საქმეში ვინც არიან, თლად პროფესიონალიზმი მის არ უნდა მივენდოთ, იმიტომ რომ იქ კიდე სხვა ძალები არიან ჩარეული და რაც პროფესიონალმა დაიწუნა, მის იქით უნდა გავიხედოთ კიდე. იქნებ იმ დაწუნებულში არის ის ჭეშმარიტება, რაც თავში უნდა მოექცეს. სამზამეშვიდე. აი აქ მოყვება მერე ისევ. მრავლის მცოდნენო, თუ არ ყოფნიათ, რაც მოგეცათ, ისიც წაგერთმევათ, რაც გაბადიათ. მრავლის მცოდნენო.
ანუ რა თქვა ახლა ქრისტე, მაგალითად მე შევისწავლე რაღაც პროფესია, ხო? და ამ პროფესიიდან მე ვერ დავინახე, ვერ გამოვიტანე აზრი, ვერ დავინახე ღმერთი, ვერ დავინახე ამ პროფესიაში ჭეშმარიტება, ამ ცოდნაში, ხო? და კიდევ სხვას დავეწაფე, კიდევ სხვას დავეწაფე და აგერ გეუბნება ქრისტე, რომ რაც თუ არ ყოფნიათ, რაც მოგეცათ, ისიც წაგერთმევათ. იმიტომ რომ ნახე, მეცნიერები ესეთ ქაოსში იკარგებიან ხოლმე. რაღაცა ერთს რომ გამოიკვლევენ, ხო? აი მაგალითად დაიწყებენ რაღაცა ერთის გამოკვლევას. მაგალითად მზე ანათებს, ხო? მზე ანათებს. ჩვენ ვიცით რომ მზე ანათებს და რაც უნდა ამას ახსნა, ისედაც ხედავთ, გრძნობთ და ვიცით. დაბადებიდან ვიცით რომ მზე გვათბობს. მზე გვაძლევს სინათლეს. მაგრამ როდესაც მეცნიერები, აი მაგალითზე ვამბობ, დაუკვირდებიან ხოლმე რისგან შედგება მზე, ამეებისგან, იმეებისგან, ის და საბოლოო ჯამში ისე დაწვრილმანდებიან ხოლმე, რომ დავიწყდებათ, რომ ის ვაფშე მზე არის და ეს მზე გვანათებს და მე ისე იზავენ, რომ ამ მზეს მთლიანად მოასპობენ, რომ აი პატარა რაღაცა უჯრედში იპოვენ, რომ ეს საშიშია, გადაეკეტებათ. იქ მარტო საშიშ რაღაცას დაინახავენ და შეიძლება მზე ააფეთქონ. ანუ ძალიან ისე მაგალითს ვამბობ რა, უტოპიურ მაგალითს, მაგრამ შეგიძლიათ ეს მაგალითი გადაიტანოთ ნებისმიერზე რა. აი მაგალითად მედიცინაზე გადავიტანოთ რა. მაგალითად ქონდა ეს დღეს გაგიჩნდა კიბო. აუ, კიბო საშიშია. იმდენ რაღაცას ჩარევენ, რომ შეიძლება მთლიანად გაანადგუროთ თქვენი სხეული და ის კიბო მოარჩინონ, მაგრამ რა გინდა თუ მოკლეს კიბო მოარჩინეს, ხო ვთქვათ? აი ესეთი რაღაცაა, რომ დავიწყდებათ ერთი მთლიანის გაგება რას ნიშნავს ეს ერთი მთლიანი, ის რომ გავიგოთ რა, აი ეს ერთი სულიდან რომ მოვდივართ ჩვენ და ერთსულოვნება სულ ერთია, რო გვეუბნება სიტყვა თვითონ, რომ სული ერთიაო, ამის გაგება აღარ გვინდა და აღარ ძალგვიც და აღარ შეგვძლებს, იმიტომ რომ წაგვერთვა ის რაც მოგვეცა, იმიტომ რომ დავწვრილმანდით. 68 ამბობდა იესო: კურთხეულ ხარ შენ, უკეთო დევნეს და მოგიძულეს, ხოლო მდევნელი შენი მოსვენებას ვერ ხპოვებენ. მადლობა უფალს. 69 ამბობდა იესო: ნეტარ არიან გულით მოძულენი, რამე თუ შეიცნობენ ისინი მამას. გულით მოძულენი. არა, მოძულენი არა. ნეტარ არიან გულით მოძულებულნი, რამე თუ შეიცნობენ მამას. ნეტარ არიან შიმშილით გატანჯულნი, რამე თუ უფალი დაანაყრებს მათ. ნუ ამას არ უნდა ახლა ბევრი ახსნა, უკვე იცით თქვენ, რომ აქ მარხვაზია საუბარი და აბასოფლის განდგომაზე. 70 ამბობდა იესო: ხსნას მოგცემთ თუ შეიცან, რაც შენშია და გამოავლინე. ხსნას მოგცემთ თუ შეიცან, რაც შენშია და გამოავლინე, ხოლო მოკლავს იგი თუ ვერ შეიცან, რა არის შენში და არ გამოავლინე. აქ ახლა იმ ხელა თემას უნდა შევეხო, რომ შეიძლება 1 საათი ვილაპარაკო რა, ვისაუბრო. ვეცდები, რომ ძალიან მოკლედ ვთქვა. მაგალითად, მე მქონდა ესეთი საუბარი ერთ-ერთ მორწმუნე ქალბატონთან, არ დავასახელებ ვისთან. ზუსტად ამ თემაზე, პატრიარქის თემაზე რა. და ესეთი რაღაც მითხრა, რომ იცი რაო, მოდიო ამ თემაზე აღარ ვისაუბროთო, იმიტომ რომ მე ჩემი მოსაზრება არისო ის, რომ რაც არ უნდა ცუდი იყოსო პატრიარქიო, მაინც საჭიროაო ჩვენთვისო, რას გვიშველისო, რო არ გვყავდეს პატრიარქიო, ხდები და რა სარგებლობა მოაქვს ამას ჩვენთვისო, რომ პატრიარქი არ გვყავდესო რა. და ჩემთვის ამა იმან რა და აი ზუსტად აქ მომიყვანა, რომ მან ვერ შეიცნო ქრისტეს ცნობიერება. რამე თუ ქრისტე როდესაც ეუბნება მას, რომ უსამართლობა მოიძულე და მე გეუბნები, რომ მე ვხედავ უსამართლობას ჩემს წინაშე, ის უსამართლოდ მოიქცა ის ადამიანი, ხო? შენ ან ჩემი არ გესმის, ან ის რაც მოგეცა ის ნიჭი,
შენ შინაგანი ნიჭი რაც მოგეცა, ის ვერ გამოავლინე იმის გამო, რომ შენ შეგეშინდა, ამა თუ იმის გამო. აი მაგალითად პატრიარქი რო არ გყავდეს, მე რა იქნება? ან ნაკოჩლები დამეყრება თავზე პატრიარქი რო განვიკითხო. შენში არსებული ნიჭი, როდესაც შენთან მოყვასი მოდის და გეუბნება, იცი მე როგორ მომექსა ეს ადამიანი უსამართლოდ. და შენ ეუბნები, მე რა, შენ კი მოგექსა უსამართლოდ, დახუჭე თვალები და დაჯექი შენ ადგილზე რა. ნუ გაილაპარაკებ ბევრს. ჯობია ეგეთი ყავდეს, როგორიც ყავს ესეთი უვარგისი, ვიდრე არ ყავდეს. აი აქ მე ვხვდები, რომ შენ შემოცემული ნიჭი ვერ გამოავლინე შენ. ვერ გამოავლინე, იმიტომ რომ როგორც კი შენ გაიგე, თუ კი შენ ქრისტიანი ხარ, თუ კი შენ გაიგე, რომ ამ ადამიანს ესე მოექცნენ უსამართლოდ, ხმა უნდა აიმაღლო. გამოავლინო შენი ნიჭი. და თუ კი შენ ვერ გამოავლინე ეს ნიჭი, მაშინ შენ ხარ ხოლო მოკლავს იგი თუ ვერ შეიცან რა შენში და არ გამოავლინე. მკვდარი ხარ. ამბობდა იესო 71:11. აღგვი ამ სახლსა და ხელმეორედ ვერავინ აღაშენებს. აღგვი ამ სახლსა და ხელმეორედ ვერავინ აღაშენებს. რომელ სახლზეა ლაპარაკი, არ ვიცი. ნახოთ, 72. მივიდა ვინმე და უთხრა იესოს. იესო, უთხარ ჩემ ძმებს, რომ მამაჩვენის საუნჯეში მეცა მაქვს წილი. მიუგო იესომ, განჩინებლად დამსვა ვინმე? მერე მოწაფეებს მიუბრუნა და ჰკითხა, განა განჩინებელი ვარ? ანუ განჩინებელი არის ის, რომ მოსამართლე, აჰა, შენ გეკუთვნის ეს და შენ არ გეკუთვნის, ეგ არ ვარო რა მეო, გამანებით თავიო. ამბობდა იესო, ყვავის ყანა და მცირენი მკიან მას. დიდებულია უფალი, რომელი ყანაში წარგზავნის მომკელთ. არ ვიცი, ვერ გავიგე. ყვავის ყანა და მცირენი მკიან მას. დიდებულია უფალი, რომელი ყანაში წარგზავნის მომკელთ. გავიგე, მაგრამ აი მაგალითად მე როგორ გავიგე, იცით? აი სახელმწიფო არსებობს, ხო? და პილატე არის მისი ბრძანებელი. და პილატე დაინტერესებულია ძალიან ცოტა ადამიანით, ამ აყვავებული ყანით, ანუ ამ ხალხით. მაგალითად პილატე დაინტერესებულია, მაგრამ პილატეს იქ შეხვედრობები, ანუ მისი თანამოძმები არ არიან დაინტერესებული, ხო? და აუ დედიკო, რატო მიშლი ხელს? ძალიან გთხოვ რა. ახლა რას აკეთე? ახლა ჯდება ბატარია, მეგობრებო რა. მაგრამ ამას დავასრულებ და მე მორშით. მაგალითად ხო რა უნდა მეთქვა? მაგალითად არსებობს სახელმწიფო, დღე რაღა პილატეს მივახდით. დღევანდელობაზე ვისაუბროთ. არის სალომე ზურაბიშვილი, არის იქ კიდე სხვადასხვა ვიღაცები პარლამენტში და ჩვენი ერი აქ რამდენი ნიჭიერი ადამიანია, ფეხზე კიდიათ რა. შეიძლება ერთი ორს დაინტერესოს ეს ნიჭიერი ხალხის არსებობა და რაღაცნაირად თითქოს მათ მიეხმაროს, მოიმკას, ანუ მათი მოსავალი აიღოს მათგან, ანუ რაც თავის ნიჭი აქვთ ამ ადამიანებს, მისი ნიჭი გამოიყენოს. მაგრამ ძალიან ცირეს აინტერესებს ეს. და ეუბნება აქ, რომ დიდებულია უფალი, რომელი ყანაში წარგზავნის მომკელს. ანუ თქვა საქართველოს ისეთ უფალი, ანუ უფალი დიდებულიაო, რომელი ყანაში წარგზავნის მომკელს. და თქვა აი მაგალითად საქართველოში მოუნდა უფალს, რომ წარმოგზავნოს ისეთი მომკელი ხალხი, რომლებიც მართლა დააფასებენ აი ამ ბრძენ ხალხს, ხო?
მაგრამ დიდებულია უფალი, რატო ამბობთ ვერ ხვდები რა. დიდებულია უფალი, ის სადაც დიდებულია. აქ ხარ უნდა იყოს, თქვა თარგმანში ხარ არის შეცდომა და აქ ხარ უნდა დიდებულია ის ქვეყანა, რომელშიც უფალი წარგზავნის ხალხს მოუკელთ. მოუკელთო. აი შეიძლება აქ თარგმანში შეცდომა არის, იმიტომ რომ მე მგონი დიდებულია ის ყანა, ესე უნდა თქვას, რომელშიც უფალი წარგზავნის მოუკელთ. აი ესე უფრო ჯდება ჩემს არსში. მაგრამ ნახავ გერმანულ ტექსტებშიც როგორ არის ნათარგმნი. და 74-ესაც წავიკითხავ და გავალ მეგობრებო, იმიტომ რომ ბატარეა უჭდება. ჰოი უფალო, მრავალნი დგანან ჭის ირგვლივ და წყალი არ ასხია მასში. 75 ამბობდა იესო. დაყუდებულან მრავალნი კართან, ხოლო არსაც შანს მას პინძელი, რომ შინ შეუძღვეს. აჰ. ეხლა ეს ამან მე გამახსენა ერთი ჩემი ცხოვრებიდან ერთი ეპიზოდი, თქვენც იცით ეს ეპიზოდი, მაგრამ აღარ მოყვები მაგას. ესე იგი წყარო არ არის, არ გვაქვს ჩვენ წყარო. წყალი ჭიდან წყალი აღარ ამოდის. წყალი აღარ გვაქვს ხალხო რა, როგორც ჩანს, არც მაშინ იყო და არც ახლა გვაქვს. იმიტომ რომ აგერ კართან დავეყუდეთ და არავინ აღებს კარს. ოი უფალო, მრავალნი დგანან ჭის ირგვლივ და წყალი არ ასხია მასში. ამბობდა იესო. 75 დაყუდებულან მრავალნი კართან, ხოლო არსაც ჩანს მას პინძელი, რომ შინ შეუძღვეს. აი 74 და 75 თავის თავს სარკისებრი აღწერს, ახსნის. კარგი, მაშინ მოვრჩეთ ახლა ჩვენ და შემდეგ ნაწილში, მესამე ნაწილში, თომას ახარებას მესამე ნაწილში გავაგრძელებთ 76 თავიდან 114 თავამდე. თუმცა მინდოდა დღეს 85 თავამდე წამეკითხა. მაგრამ რატომღაც ესე მოხდა, რომ ვერ ვკითხულობ. ერთი სიტყვით, მე ვერ ხვდები, აი ეს სახარება რატო უნდა იყოს, რატო არ უნდა იყოს შესული სახარებისეულ, ანუ წმინდა წერილებში. აი ვერ ხვდები რა, იმიტომ რომ რაც ახლა წავიკითხე, რაც აქამდე წავიკითხე, ამოწმებს იმას, რაც ვთქვათ, ის 4 სახარება, იმ 4 სახარებიდან ვიცით და კიდევაც უფრო მეტ ინფორმაციასაც გვაწვდის გონების და სულის გასანვითარებლად. და მე, აი თქვენ ხვდებით, რატო არ უნდა იყოს ეს აპოკრიფები, ეს წერილები წმინდა წერილში შესული და არ უნდა იყოს აპოკრიფად დარჩენილი? ხვდებით თქვენ ამას თუ ვერ ხვდებით? თუ ხვდებით, მომწერეთ, აი რატომ არ უნდა იყოს, რას ეწინააღმდეგება? საწინააღმდეგო აქამდე რაც ახლა მე წავიკითხე, რამე წერია ამ წერილებში? მე მგონი საწინააღმდეგო ჯერჯერობით არაფერი არ წერია ისეთი, რომ თქვა და ეწინააღმდეგო ბოდეს იმ მართლმადიდებლურ სწავლებებს, რასაც ჩვენ ვსწავლობთ. და რა ვიცი, აი ვერ ხვდები რა, უბრალოდ რა უნდათ, რომელი მამები წყვეტენ, რანაირად წყვეტენ და რა კრიტერიუმების მიხედვით, ვერ ხვდები. მართლა ვერ ხვდები. თქვენ თუ ხვდებით, მომწერეთ, რომ მე ხვდები და ამიტომ და ამიტომ. კარგი, წავედი ხომ მეგობრებო, გემშვიდობებით, გისურვებთ საუკეთესო დღეს, ბედნიერ დღეს.